საარჩევნო ადმინისტრაციის დისკრედიტაციის მცდელობები გრძელდება. Am წუთებშიც მაგალითად ზუგდიდი საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. Არ აძლევენ შესაძლებლობას მედიას გააცნოს ზუსტი და დეტალური ინფორმაცია საარჩევნო პროცესის შესახებ და შეიძლება ითქვას, რომ საოლქო კომისიის თავმჯდომარეზე მიმდინარეობს მიზანმიმართული ზეწოლა და მუქარა. Მოუწოდებთ საარჩევნო პროცესში ჩართულ მხარეებს არ შეუშალონ ხელი საოლქო საარჩევნო კომისიების საქმიანობას და მათ მიერ კანონისმიერი ვალდებულებების შესრულებას. Მიუხედავად იმისა, რომ მთლიანად საარჩევნო პროცესი, კენჭისყრის დღე, ხმების დათვლა, გადათვლები, საჩურების განხილვა უპრეცედენტოდ გამჭვირვალე გარემოში წარიმართა, კონკრეტული პირები კვლავ მიზანმიმართულად ცდილობენ პროცესის დაზიანებას. Ასევე უნდა გამოვეხმაუროთ საოლქო საარჩევნო კომისიებში მიმდინარე საჩურების განხილვის პროცესს, რომელიც დღეს სრულდება, თუმცა კომისიის წევრებს საკუთარი მოვალეობის შესრულება კონკრეტული პარტიების მხრიდან ზეწოლის ფონზე უწევთ. ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიაზე ზეწოლა ჯერ კიდევ გუშინ დაიწყო, როდესაც კომისიამ კანონის სრული დაცვით განიხილა როგორც საარჩევნო სუბიექტების, ისე სადამკვირვებლო ორგანიზაციების საჩივრები, რომელიც 4 საარჩევნო უბანზე ბათილი ბიულეტენების გადათვლა გადამოწმებას შეეხებოდა. Ერთ-ერთი პოლიტიკური ძალის მხრიდან ადგილი ჰქონდა უსაფუძვლო ბრალდებებს და მანიპულაციას, თითქოს ბათილი ბიულეტენები გახსნილი და ხელახლა დალუქული იყო, ასევე თითქოს შედეგები ქართული ოცნების სასარგებლოდ გადაკეთდა. Რეალურად პროცესი ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიაში დალუქული კონვერტების გახსნა და ბათილი ბიულეტენების დათვლა მოხდა გამჭვირვალედ სადამკვირვებლო ორგანიზაციებისა და მედიის თანდასწრებით, სადაც ნათლად ჩანდა ყველაფერი და გადაწყვეტილებები საოლქო საარჩევნო კომისიამ ხმათა უმრავლესობით მსჯელობის შედეგად მიიღო. Აღსანიშნავია, რომ საარჩევნო რეფორმის ფარგლებში საუბნო შემაჯამებელ ოქმში შესწორების შეტანა შესაძლებელია მხოლოდ გადათვლის საფუძველზე. ასევე საარჩევნო რეფორმის ფარგლებში განხორციელდა ბიულეტენების გადათვლა 360 უბანზე საქართველოს მასშტაბით. გადათვლის მექანიზმი და საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ ამ პროცესის უმოკლეს ვადებში რეალიზება იყო გამჭვირვალე და სამართლიანი საარჩევნო გარემოს უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. ამიტომ კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ საარჩევნო პროცესში ჩართულ მხარეებს, თავი შეიკავონ მათთვის სასარგებლო ზეგავლენის მოხდენისა და საზოგადოებაში შეცდომაში შეყვანის მიზნით კანონით დადგენილი პროცედურების ხელის შეშლისა და დისკრედიტაციის მცდელობებისგან.